დღეს ოზურგეთის ტექნოპარკში სკილვილ აკადემიის საინფორმაციო შეხვედრა ჩატარდა, რომელსაც რეგიონში მცხოვრები, ახალგაზრდები და დაინტერესებული პირები დაესწრნენ. ღონისძიების ფარგლებში სკილვილის წარმომადგენლებმა აკადემიის და იმ შესაძლებლობების შესახებ ისაუბრეს, რასაც სკილვილი დაინტერესებულ პირებს თავაზობს. ასევე აუდიტორიას მიეწოდეს ინფორმაცია კონკრეტულ სპეციალიზაციების და იმ პროფესიების შესახებ, რისი სწავლა სკილვილის აკადემიაშია შესაძლებელი. შეხვედრა ინტერაქციულ რეჟიმში წარიმართა. ღონისძიების დასასრულს სკილვილის კურსი გათამაშდა. გამარჯვებულებმა თავად აირჩიეს მათთვის საინტერესო კურსი, რომელსაც სკილვილის სრულად დააფინანსებს. Დღეს სკილვილს ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა. შევხვდით ახალ ახალგაზრდებს და უფროსებსაც, რომლებიც დაინტერესებულები არიან ტექნოლოგიებით, ციფრული მიმართულებების სწავლებით და გავათამაშეთ კიდეც კურსი, სამი ადგილი გავათამაშეთ. ძალიან მაგარი ახალგაზრდები არიან აქ და მგონია, რომ ყველას, მიუხედავად იმისა, საცხოვრებს უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ თავისი უნარები და ტალანტი გამოიყენოს აქედანვე ადგილზე და ამისთვის ვარ ჩვენ ზუსტად, რომ მივცეთ ეს შესაძლებლობა ადამიანს, მიუხედავად იმისა, ისინი სად არიან. Თავარია მათ ქონდეთ მონდომება და სურვილი. Მე მადლობა უნდა გადავიხადო სკილვილის, ვთქვათ, ორგანიზატორებს, დირექტორს, ამ რომ მოგცა ესეთი უნიკალური შესაძლებლობა მოზარდებს, რომ უფრო გავიფართოვოთ ჩვენი ცოდნა ტექნოლოგიების მხრივ. ზოგადად მე პირადად ერთი წელი არაც დაინტერესებული ვარ ტექნოლოგიებით, თუმცა აქამდე არ მქონდა შესაძლებლობა, რომ მსგავს აკადემიაში მიმეღო თუნდაც გამოცდილება ან მქონდა სწავლის შესაძლებლობა.